საყოველთა რეფერენდუმი შედეგად ქვეყანამ დაიბრუნა დამოუკიდებლობა და პირველად დემოკრატიული პრეზიდენტი ავირჩია ბატონის ზვიადგამსახურდია, რომლის მემორიალთან ასდგავართ დღეს ჩვენ და რომელიც არის სიმბოლო დამოუკიდებელი საქართველოს. ქეც ვიხრით მის წინაშე, ალბათ მერაბ კოსტავასთან ერთად. დღევანდელი დღე აერთიანებს საქართველოს ისტორიის ყველაზე მნიშვნელოვან თარიღებს, მე ვფიქრობ. მათ შორის, რა თქმა უნდა, 1991 წლის 9 აპრილს, როდესაც ბატონმა ზვიადგამსახურდიამ საქართველოს დამოუკიდებლობა გამოაცხადა, მან თქვა დამოუკიდებლობის გამოცხადების დროს, რომ აღსრულდა ნება ქართველი ხალხისა. მე მინდა სრულიად საქართველოს მიულოცო ქართველი ხალხის ნების აღსრულება. დღეს მერაბ კოსტავას დაბადების დღეც არის. ჩვენ გურჯანაძე ერთიანი ოპოზიციის წარმომადგენლები ჩვენს რეგიონში ყვავილით გვირგვინით შევამკობთ მერაბ კოსტავას ძებნასაც. ჩვენი სიტუაცია და აბსოლუტურად გონიძიება მიმდინარეობს ქალაქის ცენტრალურ ნაწილში. ჩართულია სულაკ ზუგდიდის აბსოლუტურად ყველა დიდი პატარა თეატრები, მიმდინარეობს სხვადასხვა კონკრეტული გონიძიებები და 7 საათზე გვაქვს გრანდიოზული გალა კონცერტი, რომელიც საზეიმოდ ფეერვერკით დასრულდება.